ოლიმპიურ თამაშებზე ოქროს მედლისთვის კიდევ ერთი ქართველი იბრძოლებს 97 კილოგრამ წონით კატეგორიას ფინალში გივი მაჭარაშვილი ასპარეზებს. თავისუფალი სტილი ჭიდაობაში მან ნახევარფინალური ბრძოლა აზერბაიჯანელ მეტოქესთან 5-0 მოიგო სულ რამდენიმე წუთის წინ და ხვალ ოლიმპიურ ჩემპიონობას შეეცდება. გივი მანამდე სამხრეთ აფრიკელი სპორტსმენი და უკრაინის სახელით მოასპარეზე ქართველი მურაზ ჭადლიძე დაამარცხა 22 საათიდან და 22 წუთიდან კი ქართველი გულშემატკივარი კიდევ ორი ოქროს მედლის მოლოდინში გენო პეტრიაშვილი ფინალში ირანელ მეტოქეს დაუპირისპირდება, ხოლო ძალოსნობაში ლაშა ტალახაძე მსოფლიოს კიდევ ერთხელ დაუმტკიცებს, რომ ყველაზე ძლიერი მამაკაცი ისევ ქართველია. ლაშა ფიცარნაგზე მესამე ოლიმპიური ჩემპიონობისთვის გამოვაჩენ ოლიმპიადის თემას ცოტა ოდნა მოგვიანებით კიდევ დაუბრუნდებით, მანამდე სხვა თემებზე განვაგრძოთ საუბარი. 2024 წლის ზაფხული, რომ ტურისტულად გამორჩეული წელი გამოდის, ეს ყოველგვარი სტატისტიკის გარეშეც ჩანს, თუმცა სტატისტიკა მაინც საჭიროა იმისა ილუსტრაციოდ, თუ როგორ გამოიყურება ეს მიმართულება ქვეყნის ეკონომიკის განვითარების ჭრილში. 2024 წლის პირველ ნახევარში იანვარ-ივნისის მდგომარეობით ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5.2%-ით გაიზარდა და 1.900.000 დოლარს გაუტოლდა. ეს მაჩვენებელი ორი კვარტლის ჭრილში ისტორიული მაქსიმუმია და 2019 წლის შესაბამის დონეს 30.4%-ით აჭარბებს. საქართველოს საერთაშორისო აეროპორტებში მგზავრთანაკადი მნიშვნელოვნად გაიზარდა. თბილისის აეროპორტი ივლისში 519.275 მგზავრს მოემსახურა, რაც გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებთან შედარებით 29%-ით მეტია. ხოლო ბათუმის აეროპორტმა წინა წელთან შედარებით 48%-ით მეტი მგზავრი გადაიყვანა. ისტორიული მაქსიმუმია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც 2024 წლის 7 თვეში 1 მილიონამდე მგზავრს მოემსახურნენ. ტურისტული სეზონის ბუმზე და მონაცემებზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქრივიშვილი ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით მარიამ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავალმა პირველ 7 თვეში ისტორიული მაქსიმუმი შეადგინა. მოდი პირველ რიგში რომ გვითხრათ, რა მთავარი ფაქტორების ჩამოთვლა შეგიძლიათ, რამაც ეს შედეგი მოგცა და რა წინაპირობას ქმნის შემოსავლების ზრდა თუნდაც ზამთრის სეზონისთვის. მოგესალმებით თეა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ნამდვილად ძალიან სასიხარულო ის, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ტურიზმის და ავიაციის ინდუსტრია ახალ ისტორიულ მაქსიმუმებს აღწევს. ფიქრობ, რომ ალბათ რამ გამოვყოფდი სამ ძირითად მიზეს, რის გამოც გვაქვს ასეთი წარმატება ორივე ინდუსტრიაში, რომლებიც ერთმანეთთან ძალიან დაკავშირებულია. პირველი ეს გახლავთ ის, რომ ჩვენი გუნდისთვის, მართველი გუნდისთვის ტურიზმის ინდუსტრია წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს და უმთავრეს პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთ სექტორს. შესაბამისად ძალიან ეფექტური სტრატეგია და ძალიან მიზნობრივი მარკეტინგული კამპანიები გვაქვს ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. მეორე, ეს გახლავთ ის, რომ ჩვენ მუდმივად ვზრუნავთ პირდაპირი ფრენების უზრუნველყოფაზე და იმაზე, რომ ჩვენ ვაწარმოოთ მოლაპარაკებები და ჩვენი ქვეყნის საავიაციო და ტურისტულ ბაზარზე შემოვიყვანოთ ახალი ავიაკომპანიები. და მესამე, ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ კერძო სექტორთან და მათთან ერთად ვზრუნველყოფთ იმას, რომ საქართველო მუდმივად იყოს პოპულარული ტენდენციური ტურისტული მიმართულება საერთაშორისო არეალზე და სწორედ აი ამ სამი ძირითადი კომპონენტის სწორი და თანმიმდევრული, ასე ვთქვათ, მუშაობით გამომდინარეობს ის, რომ ჩვენი ქვეყნის ორივე ინდუსტრია ასეთი დიდი წარმატებით ვითარდება. თქვენ უკვე ახსენეთ ტურიზმის ინდუსტრიიდან მიღებული შემოსავლები 1.9 მილიარდი მილიონი ამერიკული დოლარი, რომელიც არის ჩვენი ქვეყნისთვის რეკორდული შემოსავალი ორი კვარტლის ჭრილში. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ტურისტული ნაკადების ზრდასთან ერთად და ზოგადად ვიზიტორების ზრდასთან ერთად, რომელიც მიმდინარე 6 თვის განმავლობაში გაუტოლდა 3 მილიონ საერთაშორისო მოგზაურს, საიდანაც საგულისხმოა ის, რომ 2 მილიონზე მეტი გახლდათ უშუალოდ ტურისტი. ანუ ის ადამიანები, რომლებიც მინიმუმ 24 საათზე მეტს ატენებენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. გაზრდილია ტურისტული ნაკადები, გაზრდილია საერთაშორისო მოგზაურები. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ხელისუფლებისთვის მნიშვნელოვან პრიორიტეტს წარმოადგენს და უმთავრეს პრიორიტეტს წარმოადგენს ბაზრების დივერსიფიკაცია, რაც რა თქმა უნდა ხელს უწყობს იმას, რომ ტურიზმი და ავიაცია განვითარდეს მდგრადად და თანმიმდევრულად, და სწორედ ეს ისახება ჩვენი ტურიზმის შემოსავლების, ისევე როგორც ტურისტული ვიზიტების სტატისტიკაშიც. და თქვენ რომ ნახოთ მათ შორის ვიზიტორების ზრდა, ისევე როგორც შემოსავლების ზრდა და რომელმა ქვეყნებმა შეიძლება
შეიტანეს განსაკუთრებული წვლილი ასეთ წარმატებაში. ესენი გახლავთ ევროკავშირის წევრი ქვეყნები, დიდი ბრიტანეთი, ეგრეთ წოდებული სპარსეთის ყურის ქვეყნები და ასე შემდეგ, რაც პირდაპირ დაკავშირებულია პირდაპირი ფრენების სიხშირეების ზრდასთან, ჩვენ მიერ წარმოებული წარმატებით დასრულებული მოლაპარაკებები ევროპულ თუ ყურის ქვეყნებთან. იცით, რომ შემოვიყვანეთ არაერთი ახალი ავიაკომპანია, მათ შორის ავსტრიის ავიახაზები, რომელმაც უკვე დაიწყო ოპერირება ვენა-თბილისის მიმართულებით, დაიწყო ასევე ამსტერდამ-თბილისის მიმართულებით ახალმა ავიაკომპანიამ, ტრანსავიამ პირდაპირი ფრენები. მნიშვნელოვანია ის, რომ ფრენებთან ერთად იზრდება მგზავრთნაკადი სამივე საერთაშორისო აეროპორტში, ასევე ისტორიული მაქსიმუმი გვაქვს, რეკორდული ციფრები გვაქვს ამ მიმართულებით და განსაკუთრებით სასიხარულოა ის, რომ ჩვენი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ახალ რეკორდულ მაჩვენებელზე გავიდა და ბოლო პირველი 6 თვის განმავლობაში მილიონამდე მგზავრს უმასპინძლა. აქვე მნიშვნელოვანია გამოყოთ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის როლი იმ კუთხით, რომ იცით, რომ დაახლოებით 30-მდე ევროპული მიმართულებით ხდება პირდაპირი ფრენების ოპერირება, რაც რა თქმა უნდა პირდაპირ ისახება პირველ რიგში იმერეთის, შემდგომში კი რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის გაძლიერებაზე. ჩვენ რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ ტურიზმის მნიშვნელობაზე, იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების ზრდა, ტურისტების ნაკადების დათვლა და მუდმივად ზრუნვა იმაზე, რომ გაიზარდოს ჩვენ ქვეყანაში კიდევ ერთხელ დივერსიფიცირებულად ტურისტული ნაკადები, განსაკუთრებით სასიხარულო ის, რომ პირველ 6 თვეში ჩვენ უკვე ხელშესახებად ხედავთ, რომ ეს პირდაპირ და ყოველთვის ასეა, მაგრამ ახლა განსაკუთრებით ხას გაუსვა ისახება ჩვენი მცირე საშუალო და მათ შორის მსხვილი მეწარმეების კეთილდღეობაზე. ეკონომიკურად ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, რომლითაც იცით გამოქვეყნდა რამდენიმე დღის წინ, რომ გაზრდილია დატვირთულობის კოეფიციენტი გასულ წელთან შედარებით დაახლოებით 12%-ამდე, ასევე გაზრდილია სადღეღამისო ოთახების ღირებულება დაახლოებით 5%-ით და რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მიმართ არის მოთხოვნა, ჩამოდიან ტურისტები, ისინი სარგებლობენ განთავსების ობიექტებით, საოჯახო სასტუმროებით, ქართული რესტორნებით, გიდების მომსახურებით, მძღოლებით, ასე შემდეგ, ტურისტული კომპანიებით და ეს პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენი მცირე და საშუალო მეწარმეების გაძლიერებაზე. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, რომელიც უწყობს ხელს კერძო ტურიზმის ინდუსტრიის გაძლიერებას. ვაგრძელებთ მოლაპარაკებებს ავიაკომპანიებთან იმისთვის, რომ ვიდრე ამ თემაზე გადავათ, მანამდე რომელი ქვეყნებიდან არის უფრო მეტი ტურისტული რაოდენობა, აი პროცენტულად რომ ვთქვა, და არ შეიძლება არ გამოვყოთ ჩინეთის ფაქტორი, იმიტომ რომ შეინიშნება ჩინელი ტურისტების სიმრავლე საქართველოში და აი როგორი მოქმედა უკვე ციფრებში, შეგვიძლია თუ არა ვთქვა, უვიზო მიმოსვლის ამოქმედება ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, პირველ კითხვას გავცემ ჯერ პასუხს. აღსანიშნავია ის, რომ ტურისტულ ვიზიტებთან ერთად მზარდია შემოსავლები ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან. ასევე აღსანიშნავია ის, რომ პირველი 6 თვის განმავლობაში რეკორდულია და ისტორიული მაქსიმუმია ის შემოსავლები, რომელიც ჩვენ ტურიზმიდან მივიღეთ უშუალოდ ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან და დიდი ბრიტანეთიდან, რომელიც გაუტოლდა და დაახლოებით აღემატა 250 მილიონ ამერიკულ დოლარს. ასევე რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ილი აქვს ყურის ქვეყნებს, დაახლოებით 38%-ით არის გაზრდილი მათი წვლილი ჩვენი ქვეყნის ტურისტების რაოდენობაში, ისევე როგორც შემოსავლებში და როგორც მოგახსენეთ, ჩვენი პოლიტიკა სრულად ეფუძნება დივერსიფიკაციას და სწორედ ეს ციფრებიც ამას მოწმობს. რაც შეეხება ჩინეთს, მოგახსენებათ, რომ ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული თანამშრომლობის ფარგლებში მიმდინარე წელს მოხდა უვიზო რეჟიმის ამოქმედება პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის მხრიდან და შემდგომში უკვე ჩინეთის რესპუბლიკის მხრიდან. ამან რა თქმა უნდა უდიდესი სტიმული მისცა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერებას და გაღრმავებას, რაც პირდაპირ და დღეს უკვე ასახულია მათ შორის წარმატებით დასრულებულ მოლაპარაკებებთან, უშუალოდ ჩინურ ავიაკომპანიებთან. პირველი, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებამ დაუყოვნებლივი სტიმული მისცა არსებულ China Southern Airlines, რომელმაც დაიწყო უკვე კვირაში 5 სიხშირით ფრენა, ანუ გაზარდა კვირაში 3 სიხშირიდან ავტომატურად კვირაში 5 სიხშირეზე და ამავდროულად ჩვენ ძალიან სწრაფად სხვათა შორის დავასრულეთ მოლაპარაკებები ასევე ჩინურ ახალ ავიაკომპანიასთან, Air China-სთან, რომელიც მიმდინარე წლის სექტემბრის თვეში იწყებს ფრენებს კვირაში 3 სიხშირით. აქედან გამომდინარე ჩვენ ჩინეთთან შეგვიძლია ვთქვათ, რომ კვირაში 11 სიხშირით გვექნება პირდაპირი ფრენა. ეს რა თქმა უნდა უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ მეტი გამტარუნარიანობით შეგვეძლება, მეტი პირდაპირი ფრენით შეგვეძლება, რომ მეტი ჩინელი ტურისტი
შემოვიყვანოთ ქვეყანაში, ჩვენ ვაგრძელებთ არაერთ მარკეტინგულ აქტივობებს იმისთვის, რომ საქართველოს ცნობადობა გაიზარდოს ჩინეთის ტურისტულ ბაზარზე. ძალიან დიდი ინტერესია ქართველი მეწარმეების მხრიდან, ყველა იმ კომპანიის მხრიდან, რომელიც ტურიზმის სექტორში არის ჩართული და დასაქმებული, რადგან ზოგადად ჩინეთი გლობალურად გამოირჩევა გამყვანი ტურიზმის სიძლიერით და ფაქტობრივად ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ მეტი ჩინელი ტურისტი მიიჩნევა ქვეყანაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს ნამდვილად აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომ ამ კუთხით გააძლიეროს პოზიციები და მიმდინარე წელს, ისევე როგორც მომდევნო წელს, ჩინეთი რა თქმა უნდა იქნება ერთ-ერთი ახალი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ტურისტული ბაზარი ჩვენი ქვეყნისთვის. ანუ ერჩინასთან უკვე ველოდებით სექტემბრიდან ახალ კომუნიკაციას, კავშირს და რეისებს, ეს გასაგებია, ეს სიახლე გავიგეთ. კიდე ვის მოლოდინში უნდა ვიყოთ? შესაძლებელია რაიმე ახალი სიახლე გვითხრათ ამ მიმართულებით? ავიაკომპანიებს გულისხმობ, რა თქმა უნდა. იცით, რომ ჩვენ მუდმივად ვზრუნავთ ახალი ავიაკომპანიების შემოყვანაზე და პირდაპირ ფრენების დაწყებაზე და ჩვენ უკვე გარკვეული ხანია გვაქვს მიმდინარე მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ გქონდეს პირდაპირი ფრენები დიდ ბრიტანეთთან. ჩვენ წინა თვეს, გასულ თვეს გქონდა უკვე, შეიძლება ითქვას, შემაჯამებელი მოლაპარაკებები ავიაკომპანიებთან. ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური მოლოდინები, თუმცა ეს მოლაპარაკებები კვლავ გრძელდება. ეს მოლოდინები, რა თქმა უნდა, ეფუძნება იმ სტატისტიკას, რომელიც ჩვენ ხელთ არსებულია, თუ რამდენი ტურისტი მოდის და რამდენად მზარდია ბრიტანეთიდან საქართველოს მიმართულებით ტურისტული ნაკადები, მათ შორის საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც მოგზაურობენ დიდ ბრიტანეთში, და აღნიშნული ციფრები, რა თქმა უნდა, გვიმყარებს ჩვენ პოზიციას იმისთვის, რომ დავარწმუნოთ ადგილობრივი ბრიტანული ავიაკომპანიები, რომ მათ დაიწყონ პირდაპირი ფრენები საქართველოს მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა და უდესი პრიორიტეტია, რომ იყოს პირდაპირი ფრენები თბილისსა და ლონდონს შორის, და დარწმუნებულები ვართ და იმეც ვიქონიებთ, რომ უახლოეს მომავალში საზოგადოებას ძალიან კარგი სიახლეები დაუბრუნდებით, თუმცა როგორც მოგახსენეთ, აღნიშნული ჯერ კიდევ არის მიმდინარე მოლაპარაკებების პროცესში. კი ბატონო, ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არაერთ ფესტივალზე ქონია საუბარი რეპორტაჟებით, ჩართ თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ტურიზმის გამოფენა სამხრეთ კორეაში იყო, მანამდე სხვა ქვეყნებშიც იყო გამოფენები, ხა სულ ცოტა ხნის წინ ლონდონში იყო, თუ არ ვცდები, National Geographic-ის მიერ ორგანიზებული, სადაც ქართული, ესე ვთქვათ, კულინარიის შესაძლებლობები იყო წარმოდგენილი. ანუ ამ მიმართულებით მინდა კითხოთ, აი რამდენად არის გაზრდილი ასეთ საერთაშორისო ფორუმებზე და მასშტაბებზე საქართველოს ცნობადობა? ჩვენ ხედავთ კერძო სექტორთან ერთად, რომ საქართველოს ცნობადობა არის ძალიან გაზრდილი, საგრძნობლად გაზრდილია, რა თქმა უნდა. ამას ბუნებრივია მუდმივად წინ უსწრებს ის მარკეტინგული კამპანიები, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ საერთაშორისო არეალზე, ასევე შეხვედრები, გაცნობიტი ტურები, მედია ტურები, რომელსაც ჩვენ ვაორგანიზებთ, და ზოგადად, რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც საუბრობთ საქართველოს პოპულარიზაციაზე, ამას ეს არ გულისხმობს მხოლოდ რეკლამებს, რომლებიც შეიძლება ტურისტებმა ნახონ წამყვან ტელევიზიებში თუ სოციალურ ქსელებში, რასაც ასევე ჩვენ, რა თქმა უნდა, მიზნობრივად ვუზრუნველყოფთ. ეს არის ძალიან კომპლექსური პროცესი და ძალიან კომპლექსური საქმიანობა, რაც ნიშნავს იმას, რომ დიახ, ერთის მხრივ ჩვენ ვაწარმოებთ მარკეტინგულ კამპანიებს, ჩამოყვავს წამყვანი მედიები ჩვენთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქვეყნებიდან, ასევე ვაორგანიზებთ რიგ ღონისძიებებს, შეხვედრებს, B2B შეხვედრებს, რომ ჩვენმა ადგილობრივმა მეწარმეებმა გაიცნონ პოტენციური პარტნიორები საერთაშორისო ბაზრებზე, რომ მათ აწარმოონ მოლაპარაკებები და უკვე მიიღონ ტურისტები მათგან. და მესამე და ბოლო, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს გახლავთ ტურისტული გამოფენები, რომლებიც ძალიან ეფექტურია განსაკუთრებით კერძო სექტორისთვის, რადგან იქ იქნება პლატფორმა კონკრეტული ქვეყნების წამყვანი კომპანიებთან ურთიერთობებისა და ბიზნეს საქმიანობების დამყარების. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძალიან წარმატებული ბოლო გამოფენა, სადაც საქართველო წარსდგა კერძო სექტორთან ერთად, ეს იყო კორეის ტურისტული ბაზარი. ძალიან დიდი მოთხოვნა და ძალიან დიდი ინტერესია საქართველოს მიმართულებით. რა თქმა უნდა, აქვე აღსანიშნავია, რომ გარკვეული რაოდენობა ჩარტერები სრულდება კორეიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, რაც ბუნებრივია ხელს უწყობს ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას, მაგრამ ამავდროულად ეს ნიშნავს იმას, რომ მზარდია საქართველოსადმი მოთხოვნა. ასევე ჩვენ ვიყავით ლონდონში National Geographic-ის მიერ ორგანიზებულ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან პლატფორმაზე, სადაც მოხდა ქართული გასტრონომიისა და ღვინის პოპულარიზაცია. ჩვენ ყავდა ადგილობრივი შეფსარეულები, წაყვანილები, ასევე მეღვინეები, და ჩვენ ფაქტობრივად 3 დღის განმავლობაში გვქონდა შესაძლებლობა წარგვედგინა ჩვენი ქვეყნის გასტრონომია, ისევე როგორც ჩვენი ქართული ღვინო. შემიძლია თამამად გითხრათ, რომ არ იყო არც ერთი ქვეყანა, სადაც ამხელა ინტერესი იყო გამოხატული როგორც საქართველოსე. მქონდა ფაქტობრივად მუდმივად სტუმრების ძალიან დიდი რაოდენობა, რომლებიც სტუმრობდნენ ჩვენს ქართულ სტენდს, და რა თქმა უნდა, ესე
რომელსაც მათ შორის გვეხმარება პოპულარიზაციაში, მაგრამ ხედავთ იმას, რომ ყოველ წელს ჩვენი ქვეყნის მიმართ მზარდია ინტერესი და დარწმუნებულები ვართ, რომ მომდევნო წელსაც აღნიშნულ ღონისძიებებზე კიდევ უფრო მზარდი იქნება ვიზიტორების რაოდენობა. დიდი მადლობა მარიამ, ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქვრივიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.